რეფორმები და საერთაშორისო საგანმანათლებლო კვლევები. სანდო, ობიექტური და აქტუალური ინფორმაცია. დრო გამოცდებიდან გამოცდებამდე ჩვენთან ერთად გადის. გადაცემა გამოცდებიდან გამოცდებამდე. თეიკო ანჯაფარიძესთან ერთად. საინფორმაციო მხარდამჭერი შეფასებისა და გამოცდების ეროვნული ცენტრი. მოგესალმებით, დღეს სამშაბათია და ეთერშია გადაცემა გამოცდებიდან გამოცდებამდე. თქვენ უსმენთ რადიო იმედს FM 105.9-ზე. გადაცემა გამოცდებიდან გამოცდებამდე. თეიკო ანჯაფარიძესთან ერთად. დღეს ჩვენ საუბრობთ ერთიანი ეროვნულ გამოცდებზე, კონკრეტულად კი ერთ-ერთ საგანზე, სამოქალაქო განათლებაზე და ჩვენი სტუმარი იქნება შეფასებისა და გამოცდების ეროვნული ცენტრის წარმომადგენელი, სამოქალაქო განათლების ჯგუფის ხელმძღვანელი ქალბატონი ირმა ხომერიკი. ქალბატონო ირმა, დიდი მადლობა სტუდიაში მობრძანებისათვის. მოგესალმები მენელს და მაყურებელს, როგორც იცით და მადლობთ მოწვევისათვის. ქალბატონო ირმა, რამდენმა აბიტურიენტმა აირჩია წელს თქვენი საგანი? მოგეხსენებათ, ჩვენი საგანი სულ მესამე წელია, რაც დაემატა არჩევითი საგნების ნუსხას. შესაბამისად, აბიტურიენტთა რაოდენობა შესაძლოა არ არის ისეთი დიდი, როგორც საზოგადოებრივი მეცნიერებების სხვა საგნებში, გულისხმობ ისტორიასა და გეოგრაფიას, თუმცა არც ისე ცოტა შემიძლია ვთქვა და რაც მთავარია დინამიკა მზარდია. წელს დარეგისტრირდა 1969 აბიტურიენტი, ასევე 11 აბიტურიენტი ყავს, რომელსაც აქვს სურვილი რუსულ ენაზე ჩააბაროს ტესტი. დაახლოებით 2000-მდე აბიტურიენტი წელს სამოქალაქო განათლებას ჩააბარებს როგორც არჩევით საგანს. ქალბატონო ირმა, საზოგადოებისათვის და ჩვენი მსმენელებისათვის უკვე კარგად ცნობილია, რომ პირველ ეტაპზე თავად უმაღლესი სასწავლებლები ირჩევენ კონკრეტულ საგანს. არჩევით საგნებს გულისხმობ, რა თქმა უნდა. როგორი არის ამ შემთხვევაში თავად უმაღლესი სასწავლებლების აქტიურობა და ძირითადად რომელი მიმართულებები ირჩევენ სამოქალაქო განათლებას? სწორად ბრძანეთ თეიკო, რომ გარკვეულწილად თუ რამდენი აბიტურიენტი აირჩევს ამ თუ იმ საგანს, ამას განსაზღვრავს ხოლმე უმაღლესი სასწავლებლების არჩევანი. ისინი ჩვენგან დამოუკიდებლად წყვეტენ თუ რომელ ფაკულტეტზე, რა მიმართულებაზე და რა პროგრამაზე, რომელი საგნის მცოდნე აბიტურიენტი უნდა მიიღო, ხო? შესაბამისად, ინტერესი საკმაოდ ჩვენი საგნის მიმართ პირველივე წელს საკმაოდ დიდი იყო. დაახლოებით 30-მდე უნივერსიტეტი გამოეხმაურა პირველივე წელს ჩვენ შეთავაზებას და მისცეს აბიტურიენტებს ამ საგნით იმ კონკრეტულ მიმართულებებზე ჩაბარების შესაძლებლობა. შარშან უკვე 35-მდე გაიზარდა ასეთი უნივერსიტეტების რაოდენობა და წელს უკვე 53 ასეთი უნივერსიტეტი გვაქვს. შესაბამისად, მზარდია თვითონ საკონკურსო ადგილების რაოდენობაც, რომელზეც შეიძლება ამ საგნის ჩაბარებით მოხვედრა დაახლოებით 2000-მდე არის, თუმცა მაინც არსებობს და არის ჯერ კიდევ ისეთი პრესტიჟული, შედარებით პოპულარული ფაკულტეტები, რომლებზეც სამოქალაქო განათლებას ვერაბარებენ აბიტურიენტები და აი ღია-კარის დღეებზე უკავშირი როცა გვაქვს აბიტურიენტებისგან, ისინი რაღაცა სულ გვეკითხებიან ხოლმე, აი რატო ამა თუ იმ კონკრეტულ ფაკულტეტზე, რატო არ შეიძლება რომ ჩავაბაროთ სამოქალაქო განათლება. მინდა კიდევ ერთხელ აღვნიშნო, რომ ამ არჩევანს ამას ჩვენ არ ვწყვეტ პირველ რიგში, უმაღლესმა უნდა განსაზღვროს თვითონ რას თulis და როგორი კომპეტენციების აბიტურიენტებს მიღებას გეგმავს თავის ფაკულტეტი. და ძირითადად რომელ მიმართულებებზე აჩერებენ ხოლმე არჩევანს შესაბამისად უმაღლესი სასწავლებლები? ჩვენი საგანი საშუალო საფეხურზე და მოიაზრებს რაღაც როგორც საზოგადო პოლიტიკური, სოციალური, ეკონომიკური მეცნიერებების საფუძვლების შესწავლას, სამართალს. შესაბამისად, აი სწორედ ეს ფაკულტეტები, საზოგადოებრივი მეცნიერებების პოლიტოლოგია, სოციოლოგია, ფსიქოლოგია, პედაგოგიკის მიმართულებები ირჩევენ, საერთაშორისო ურთიერთობები, აი არსებობს ახლა ესეთი სოციალური სამუშაო ესეთი ფაკულტეტი, ხო? აი უნივერსიტეტის მაგალითად აქვს ამ ფაკულტეტზეც არჩეული ჩვენი საგანი, დაახლოებით აი ესეთი
და საკმაოდ ვრცელი და ფართოა, მათ შორის ისეთი ფაკულტეტებიც არის, რომელიც შეიძლება ესე პირდაპირ უშუალო კავშირში ხო ესე მაინც არ იყოს. მაგრამ არჩევის შესაძლებლობას აბიტურიენტებს რომ აირჩიონ. კი, საკმაოდ ფართოა. შედარებით მცირეა პროპორცია კვოტირებული ადგილებისა, რომელზეც შეიძლება ამ საგნის ჩაბარება. და ეს პირდაპირ კავშირშია ზუსტად თუ რამდენი აბიტურიენტი დარეგისტრირდება ჩვენ საგანზე და მომავალში უნივერსიტეტების არჩევანი თუ გაიზრდება და მათ შორის ეს კვოტირებული ადგილების რაოდენობა, საკონკურსო ადგილების რაოდენობა, მოლოდინი გვაქვს რომ კიდევ უფრო გაიზრდება აბიტურიენტები, რომლებიც აირჩევენ ამ საგანს. ქალბატონო ირმა, დაუბრუნდეთ 2017 წლის გამოცდებს, ყველაზე აქტუალურ თემას. რა სიახლეები იქნება კონკრეტულად წელს თქვენ გამოცდებზე, თუმცა უკვე ჩვენი მსმენელებისათვის კარგად ცნობილი არის, რომ წელს ერთიან ეროვნულ გამოცდებზე პრინციპული ცვლილებები და სიახლეები არ იგეგმება, მაგრამ აბიტურიენტი, რომელმაც თქვენი საგანი აირჩიას ჩასაბარებლად, მისთვის მნიშვნელოვანი არის იცოდეს ნებისმიერი სიახლის შესახებ. თუნდაც მცირე გეთანხმებით მოგეხსენებათ განსაზღვრელი ჩვენი ტესტის და შეფასების ინსტრუმენტის არის საგამოცდო პროგრამა. საგამოცდო პროგრამა ეყრდნობა ეროვნულ სასწავლო გეგმას. ეს არის ოფიციალურად დამტკიცებული სამინისტროს მიერ დოკუმენტი, რომელიც განსაზღვრავს თუ რა უნდა ისწავლებოდეს კონკრეტულად ამა თუ იმ საგანში კლასების მიხედვით, რა შედეგებზე უნდა გავიდეს მოსწავლე და ინდიკატორებს განსაზღვრავს, რომელთაც უნდა შეფასდეს ეს შედეგები. მოგეხსენებათ ეროვნულ სასწავლო გეგმაში ცვლილებები არ შესულა ჯერჯერობით ამ ეტაპზე, შესაბამისად რაიმე ასეთი აუცილებლობის წინაშე არ დამდგარვართ, რომ ცვლილებები შეგვეტანა, გნებავთ საგამოცდო პროგრამაში, გნებავთ თვითონ შეფასების ინსტრუმენტში, კონკრეტულად აი ამ ტესტში გულისხმობ. შესაბამისად რამე განსაკუთრებულ სიახლეს არ უნდა ელოდონ აბიტურიენტები და ცვლილებებს, რომლებიც ცოტა აფრთხოს თუ არ შინებთ, არ ვიცი მათ. იქნება ტესტის სტრუქტურა ანალოგიური, როგორც იყო 2016 წელს და 15 წელს ასევე და ტესტ სასაუბროთ ალბათ დიახ, რა აუცილებლად დაუთმობთ დროს ტესტის სტრუქტურას. დიახ, დაინტერესებით განვიხილოთ ტესტის სტრუქტურა და შეგვიძლია მივაწოდოთ, რადგან უკვე ამ თემას შევეხეთ, უშუალოდ ტესტის სტრუქტურა, როგორც თქვენ აღნიშნეთ, პრინციპული ცვლილებები არ განხორციელებულა ბოლო წლებში და დანერგვის დღიდან, აი ამ გამოცდის შემოღების დღიდან. დიახ, რომ მივაწოდოთ ინფორმაცია. სამოქალაქო განათლების ტესტი კვლავ 30 დავალებისგან შედგება. მაქსიმალური ქულა ტესტის არის 60, მინიმალური ზღვარი, რომელიც უნდა გადალახოს აბიტურიენტმა იმისათვის, რომ კონკურსში მონაწილეობა გააგრძელოს, არის 20%. შესაბამისად, თუ აბიტურიენტი მიიღებს 16 ქულას და აგროვებს ამ საგანში, იგი აგრძელებს კონკურსში მონაწილეობას. თვითონ სტრუქტურას, დრო საგამოცდო დროც თუ იქნება ცვლილება, იგივეა, დაახლოებით ეს არის 3 საათი და 10 წუთი, რაც სრულიად საკმარისია იმისათვის, რომ შვიდად აღელვების აჩქარების გარეშე გაართვას თავი აბიტურიენტმა ტესტზე მუშაობას. დამატებითი რეკომენდაციები ხომ არ გაქვთ, ან ხომ არ იქნება რაიმე ტიპის დამხმარე მასალა, რომლის შესახებაც უნდა იცოდეს აბიტურიენტმა. ჩატარდება გამოცდა ნაწილობრივ ელექტრონული ფორმატით, ისევე როგორც ჩაშან. ერთ-ერთი მთავარი კითხვა, რომელიც აქვთ ხოლმე აბიტურიენტებს, აპლიკანტებს, არის ექნება თუ არა მათ შავი ფურცელი, პასუხების ფურცლის გარდა. აი ასეთ დეტალებსაც რომ მივაწოდოთ მათ ინფორმაცია, იმიტომ რომ ახლოვდება საგამოცდო პერიოდი და ყველა დეტალი არის მათთვის მნიშვნელოვანი. ბატონო, რა თქმა უნდა, ფორმატი შენარჩუნებულია გამოცდის, ეს არის ნახევრად ელექტრონული, როგორც თქვენ ბრძანეთ, ტესტს აბიტურიენტი კითხულობს მონიტორზე, ხოლო პასუხები გადააქვს სპეციალურად შექმნილ პასუხების ფურცელზე. რა თქმა უნდა, შავი სამუშაოსთვის ფურცლები მათ აქვთ და ექნებათ შავი გამხმარე ფურცლების გამოყენების შესაძლებლობა კვლავ. თავარია, რომ ძალიან ყურადღებით მერე გადაიტანონ ეს შავი ფურცლებიდან პასუხების ფურცელში შესაბამის დავალებისთვის გამოყოფილ კონკრეტულ
ადგილას სწორად გადაიტანონ პასუხები. აი თქვენ ახსენეთ პასუხების სწორედ გადატანა და განსაკუთრებით ყურადღება გაამახვილეთ პასუხების ფურცელზე. პრინციპში ყველა საგნობრივი ჯგუფის წარმომადგენელი ურჩევს ხოლმე და საგანგებოდ აღნიშნავს, რომ იყვნენ ყურადღებით აბიტურიენტები უშუალოდ საგამოცდო პროცესის დროს. რამდენად მნიშვნელოვანია როგორც ტექნიკური, ასევე შინაარსობრივი მოთხოვნების დაკმაყოფილება აბიტურიენტისათვის იმისთვის, რომ მან გადალახოს მინიმალური ზღვარი. ალბათ ზუსტად აი ამ ტექნიკურ მოთხოვნებზეც არის ხო საუბარი. კი, ცხადია, შეიძლება რა თქმა უნდა შინაარსი განსაზღვრელი და მნიშვნელოვანია და აბიტურიენტმა აუცილებლად ყურადღებით წაიკითხოს ხოლმე ინსტრუქცია და დაუპირდეს მოთხოვნებს კონკრეტული დავალება რას ითხოვს მისგან და ხოლმე მას შემდეგ რაც მას უკვე ჩამოყალიბებული ექნება აზრი რა უნდა გადაიტანოს იფიქროს სწორად გადატანაზე ხო? სწორად რაც პირველ რიგში დავიწყოთ ის რომ თავარი თხოვნა გვაქვს ხოლმე რომ იყოს კალიგრაფია გარკვევით ხო იკითხებოდეს ნაწერი პირველ რიგში უნდა იკითხებოდეს ხანდახან ვართ ხოლმე ამ პრობლემის წინაშეც რომ ისეთ მინდათ გაურკვევლად წერია ხოლმე რომ სწორი პასუხის ამოკითხვა გვიჭირს როდესაც გამომცდელიზე პირად საგაკვეთილო პროცესის დროს თქვა მასწავლებელი რაღაცა ბოლომდე კაფეოდ ჩამოყალიბებული თუ არ არის მოსწავლის პასუხი მას აქვს შესაძლებლობა გადაამოწმოს ხო რაღაცა დამხმარე კითხვებით ეხლა ჩვენ შემთხვევაში ამის შესაძლებლობა არ გვაქვს და არც ამის უფლება არ გვაქვს რომ ვივარაუდოთ ხოლმე რაღაცები ხო რომ აი თითქოს სწორად ესმის ამიტომ პასუხი უნდა იყოს აუცილებლად გამართული მკაფიოდ ჩამოყალიბებული არ უნდა იყოს ორაზროვანი იმისათვის რომ ის შეფასდეს და რაც შეეხება ასევე ძალიან მნიშვნელოვანია რომ ამას არ ვითხოვთ მხოლოდ გამსწორებლების კომფორტისთვის ხო ეს შეიძლება თვითონ ბავშვის შეფასებაზე ხო ამ ხადია განლენას იქონიებს ამიტომ იმისათვის რომ მისი სწორი პასუხი ასე ვთქვათ სწორად შეფასდეს ფულ არ დააკლდეს ან თუნდაც განულდეს ამისათვის ძალიან მნიშვნელოვანია რომ გარკვევით იკითხებოდეს ასევე აი ღია დავალებების წერის დროს ბავშვებს აქვთ რაღაც და ესეთი ჩვევა რომ თუ გაასწორებენ პასუხს ფრთხილებში ჩასვან რაც არ ნიშნავს გადაშლას ხო არასწორი პასუხის ამიტომ ვურჩევ რომ აი გადახაზონ არასწორი პასუხი რომ ძალიან გარკვევით ჩანდეს რომ ეს არის ხო გადახაზული და არ უნდა არ ხდიახ და შეფასების დროს ეს არ უნდა დავიკითხოთ და შემდეგ უკვე რაღაცა სწორად გარკვევით დაწეროს სწორი პასუხი. მოგეხსენებათ თვითონ გასწორება როგორ ხდება, ასევე ელექტრონულად ხდება, ისევე როგორც სხვა საგნებში არც ეს არ არის განსაკუთრებული სიახლე აბიტურიენტისთვის და გამსწორებელი ხედავს ერთ კონკრეტულ დავალებას, რომელსაც ასწორებს. შესაბამისად, თუ ამ დავალების პასუხი არ არის ჩაწერილი და სადღაც სხვაგან წერია, ამის აღმოჩენის შესაძლებლობა იმ კონკრეტულ გამსწორებელს არ აქვს შესაბამისად გაანულებს იმ დავალებას თუ ის ცარიელი ამოვიდა მიუხედავად იმისა რომ სადღაც სხვაგან შეიძლება ეს დავალება ეწეროს ამიტომ სასურველია რომ გადაიტანონ პასუხი სასურველი კი აუცილებელია რომ გადაიტანონ ზუსტად იმ დავალების გასწვრივ სადაც აი ამის პასუხების ფურცელში არის ადგილი მისთვის პირველ რიგში თუ დაუშვათ არის 15-20 წუთი დარჩენილი და რაღაცა ისეთი შესწომა უკვე აღმოაჩინა ბავშვმა იმის გამო რომ არ იღელვოს თუ ვერ ასწრებს ის გადატანას პასუხების ფურცლის შეცვლას ამ შემთხვევაში რიგ დათმობებზე მივდივართ ხოლმე მაგრამ თხოვთ აუცილებლად მაშინ გადახაზონ დავალების ნომერი და ზემოდან დააწერონ სწორი ნომერი რომელია ამ შემთხვევაში ჩვენ ამოვბეჭდავთ ამ პასუხების ფურცელს და ვეცდებით რომ გავასწოროთ თუმცა ამის შესაძლებლობა ჯერჯერობით გვაქვს რამდენადაც აბიტურიენტების რაოდენობა არ არის ძალიან ბევრი მაგრამ ეს არ არის საუკეთესო გამოსავალი ჯობია თავიდანვე მიაქციონ ამას ყურადღება ასევე პასუხების ფურცელი დაეხმარება აბიტურიენტს განსაზღვროს წინასწარ თუ რა
პასუხის მოცულობასთან დაკავშირებით რა დენი ხაზი აქვს დაუშვათ ხო თითოეულ პასუხს დათმობილი. თუ არის თქვათ კონკრეტული სიტყვების რაოდენობაზე საუბარი თუ არ არის ესეთი განსაზღვრული? არ არის კონკრეტული სიტყვების რაოდენობაზე ლაპარაკი, აქ არის დაახლოებით აი კითხვის პასუხი წინასწარ შეიძლება განისაზღვროს ხო? მეტნაკლებად გააჩნია კითხვას ახლა რამე კონკრეტულ განმარტებას ითხოვს თქვათ თუ რაღაცა უფრო მსჯელობას. შესაბამისად დათმობილი აქვს ან 1-2 ან შეიძლება მეტი ხო ხაზი და აი ეს უნდა გაითვალისწინოს წინასწარ რა მოცულობის რამდენი არის აქვს დათმობილი ამ კითხვის პასუხს რომ რაღაცნაირად თავისი პასუხი ლაკონურად ჩამოაყალიბოს და რომ დაეტიოს მე პასუხების ფურცელზე გადატანის დროს და არ დაჭირდეს დამატებითი დროის დახარჯვა იმისთვის რომ თავისი ვრცელი პასუხი კიდევ უფრო ლაკონური შეიძლება მოსაზრება არსებობს და მომისმენია აბიტურიენტებისაგან რომ ისინი ფიქრობენ რაც უფრო ფლად იქნება და რაც უფრო მოცულობით იქნება მათი პასუხი მით უფრო საუკეთესო შეფასებას მიიღებს ის. არ ვიცი სხვა საგნებში როგორ არის, მაგრამ ჩვენ საგანში აბიტურიენტებს ხშირად ასე თქვენ. და ეს ვრცელი პასუხი არ ნიშნავს სალსახად სწორ პასუხს და ძალიან ხშირ შემთხვევაში საუკეთესო და უმაღლეს შეფასებებს სწორედ ლაკონურად ჩამოყალიბებული აზრი, კაფეით ჩამოყალიბებული აზრი უფრო მაღალი შეფასებით ფასდება ხოლმე კი. თვითონ თავარია კონკრეტული დავალების პასუხი იყოს სწორად გაგებული და ადეკვატურად იყოს პასუხი. ძალიან დიდი მადლობა ქალბატონო ირმა სამწუხაროდ გადაცემაში ახლა რეკლამის დროა რეკლამის შემდეგ ჩვენ ისევ დავბრუნდებით პირდაპირ ეთერში გადაცემის პირველი ნაწილის დიდი დრო ჩვენ დაუთმეთ ტექნიკურ საკითხებზე საუბარს მაგრამ გამოცდილება აჩვენებს რომ ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი საკითხები ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი ინფორმაცია აბიტურიენტებისათვის აპლიკანტებისათვის მაგრამ გადაცემის მეორე ნაწილში ჩვენ უკვე ვისაუბრებთ ტესტის შინაარსობრივ ნაწილზე ეს არის გადაცემა გამოცდებიდან გამოცდებამდე და ჩვენს რამდენიმე წუთში დავბრუნდებით პირდაპირ ეთერში გადაცემა გამოცდებიდან გამოცდებამდე თეიკო ანჯაფარიძესთან ერთად ბრუნდებით პირდაპირ ეთერში ჩვენი გადაცემის სტუმარი არის შეფასებისა და გამოცდების ეროვნული ცენტრის წარმომადგენელი სამოქალაქო განათლების ჯგუფის ხელმძღვანელი ქალბატონი ირმა ხომერიკი ქალბატონო ირმა გადაცემის პირველი ნაწილი ჩვენ დაუთმეთ ეგრეთ წოდებული ტექნიკური საკითხების განხილვას ახლა ვისაუბროთ უფრო შინაარსობრივ ნაწილზე რა მოთხოვნებს უყენებს აბიტურიენტებს სამოქალაქო განათლების ტესტი და რას ამოწმებს ის ბატონო რაც შეეხება თვითონ ტესტის სტრუქტურას და საგამოცდო მოთხოვნებს, ხადია პირველ რიგში ვამოწმებთ საგამოცდო პროგრამით განსაზღვრული საკითხების ცოდნას, თუმცა ძალიან მცირეა დავალებები, რომელიც მხოლოდ ცოდნას ამოწმებს, დიდი წილი ტესტის ამოწმებს სამცოდნის გამოყენების უნარს და მსჯელობის და ანალიზის უნარს. შესაბამისად სტრუქტურას რაც შეეხება 24 დავალება არის დახურულბოლოიანი დავალება, ეს გავრცელებული ტიპია დავალების ყველა აბიტურიენტისთვის ნაცნობი, სადაც კითხვას ახლავს 4 სავარაუდო პასუხი, რომელთანაც ერთია მხოლოდ სწორი და ის ერთი უნდა შემოხაზოს აბიტურიენტმა. რაც შეეხება დანარჩენ 6 კითხვას, ეს არის ღია კითხვები სხვადასხვა ტიპის, რომელიც ქლიანი ტესტის დაახლოებით 60% პრინციპში გამოდის, რომ არის სწორედ აი ესეთი ღია დავალებები, რომელიც გაცილებით უფრო მაღალ საზროვნო უნარებს ამოწმებს. ასეთი დავალებები გვაქვს მაგალითად პროექტის საბაზისო უნარების პროექტის დაწერის საბაზისო უნარებს ამოწმებს, მაგალითად რამდენად შეუძლია აბიტურიენტს პრობლემა სწორად გაანალიზოს, დასახოს მიზანი ამ პრობლემის მოსაგვარებლად კონკრეტული ამოცანები და განხორციელების გზები, რომელიც მაგალითად აი ამ პრობლემის გადაჭრას ამ პრობლემებს გადაჭრის.
ერთი ამ ტიპის დავალება ღია, ასევე გვაქვს არგუმენტირებული მსჯელობა, როდესაც ბავშვს ვაძლევთ, აბიტურიენტს ვაძლევთ რომელიმე სადისკუსიო თემას, საზოგადოებისთვის მნიშვნელოვან აქტუალურ რაღაც საკითხებიდან და ბავშვს აბიტურიენტს მოეთხოვება დაწეროს ორი არგუმენტი ამ მოსაზრების დასაცავად, ხოლო ორი ამ მოსაზრების საწინააღმდეგოდ. თუ დრო გვაქვს, მე შევჩერდებოდი აი ამ კონკრეტულ დავალებაზე, რადგან იქ ისევ ინსტრუქციის არასწორად გაგება ძალიან მნიშვნელოვანია და ისევ ამას დაუბრუნდები, კაფეოდ გვაქვს მითითებული, რომ თითოეული არგუმენტი უნდა იყოს დამოუკიდებელი აზრის მატარებელი. თუ მაგალითად აბიტურიენტი დაწერს აი ამ მომხრის პოზიციაზე რაღაც დებულებას, მისი საპირისპირო დებულება არ ჩაითვლება დამოუკიდებელი აზრის მატარებლად, უნდა იყოს აბსოლუტურად დამოუკიდებელი, განსხვავებული მოსაზრება. შესაბამისად, კარგია თუ აი ამას მიაქცევენ აბიტურიენტებს ყურადღებას და არის შეცდომები დაშვებული აი ამ ხო, აი შეიძლება ითქვას კი, რომ აი ამ დავალებასთან დაკავშირებით ცოტა პრობლემა აქვს ხოლმე მოწაფეებს თითო არგუმენტი უფრო ადვილი მოსაფიქრებელია ხოლმე უფრო მათთვის და აი ამ სიოლად წერენ, აი მეორე როცა ცოტა უფრო უჭირთ საპირისპირო დებულებას წერენ ხოლმე იმისას, რაც უწერიათ პირველი, ან იმავე აზრს გადმოსცემენ სხვა სიტყვებით და სხვანაირად აყალიბებენ, მაგრამ აზრი იგივეა, რაც ასევე ვერ ჩაითვლება სწორ პასუხად და კარგია თუ ამას მიაქცევენ ყურადღებას. ასევე ერთ-ერთი ღია დავალება არის შეცდომების გასწორება. ამ დავალებას რაც შეეხება, აქ ვეკითხებიან ხოლმე ხშირად და ღელავენ იმასთან დაკავშირებით, რამდენად მნიშვნელოვანია აი ამ შეცდომების თანმიმდევრულად გადატანა პასუხების ფურცელში. ამ დავალებაში რაღაცა ტექსტია მოცემული მათთვის ნაცნობი საკითხზე, რა თქმა უნდა, და წინასწარ განსაზღვრული რაოდენობით შეცდომების რაოდენობა მითითებულია, რამდენი შეცდომა უნდა აღმოაჩინოს. ინსტრუქციაში წერია, რამდენია მაქსიმალური ქულა ასეთი დავალების და აბიტურიენტმა უნდა იპოვოს ეს შეცდომა და გაასწოროს და თითოეულ სწორად ნაპოვნი და სწორად გასწორებული შეცდომა ერთი ქულით ფასდება წყვილი. შესაბამისად თუ აბიტურიენტმა დაუშვათ ეს შეავს უკვე პასუხების ფურცელი და იპოვა რომელიღაც შეცდომა, რომელიც პირველია დაუშვათ, ხო, რიგი თვითონ ტექსტში შეუძლია ის ბოლოს მიაწეროს და ეს თანმიმდევრობა ამ შემთხვევაში არ არის განსაზღვრელი, ამის გამო არის ხოლმე შემთხვევები ითხოვენ პასუხების ფურცლის შეცვლას. რაც ხო ეს მათ შეფასებაზე გავლენას არ იქონიებს, თავარია სწორად იპოვოს შეცდომა, გაასწოროს და ეს წყვილი მიუხედავად იმ თანმიმდევრობისა, რა თანმიმდევრობით დაიწერება პასუხების ფურცელში, სწორად შეფასდება ისე, რომ ამას განსაზღვრელი მნიშვნელობა არ აქვს. ქალბატონო ირმა, თქვენ შეაჩერეთ თქვენი ყურადღება ერთ-ერთ დავალებაზე, მაგრამ კიდევ ერთხელ გკითხავთ, თუ არის კონკრეტული დავალება, რომლის შესრულებაც ყველაზე მეტად უჭირთ აბიტურიენტებს. შეგვიძლია რომელიმე დავალებაზე ვისაუბროთ, გამოვყოთ რომელიმე დავალება გარდა იმ რეკომენდაციისა, რომელიც თქვენ უკვე მიეცით ჩვენს მენელებს. აი ესეთი კონკრეტულად, ესეთ გამოკვეთილად რომელიმე ესე უჭირდეთ ასეთი სტატისტიკა არ გვაქვს, ის ვისაც ეს მაღალი საზროვნო უნარები განვითარებული აქვს, პრინციპში და მეტნაკლებად ართმევს ამ დავალებებს თავს ყველას. თუმცა აი ეს არგუმენტირებული მსჯელობა, რაზეც ვისაუბრე, გარკვეულ აი რაღაცა ეს შედარებით რთული არის მათთვის და ასევე წყაროს ანალიზი, რომელზეც არ გვისაუბრია. აი ამ წყაროს ანალიზში რამდენიმე წყაროს ვაძლევთ, შეიძლება ეს იყოს ილუსტრაცია, ტექსტი, შეიძლება მონაცემები იყოს რომელიმე კვლევის შედეგები და მოწდება უნარი, რამდენად აქვს აბიტურიენტს ამ წყაროების გაანალიზების ურთიერთმიმართებების ამოცნობის ამ წყაროებს შორის. ერთი შეიძლება განსაზღვრავდეს, ხსნიდეს მეორე წყაროს, ან გთავაზობდეს რაღაც ტიპის აი ამ წყაროში დასმული პრობლემის მოგვარების გზას და რამდენად ამოწმებს, რამდენად აქვს უნარი აბიტურიენტებს ამ ურთიერთმიმართებების დადგენის
და ძალიან მნიშვნელოვანია ხოლმე აქ კითხვები დააკვირდნენ როგორ არის ფორმულირებული. რიგ შემთხვევებში კითხვა არის ესე, რომ წყაროს მიხედვით და მოსდევს მერე შეკითხვა, რაც გულისხმობს იმას, რომ პასუხი აუცილებლად უნდა ამოდიოდეს იმ მოცემული კონკრეტული წყაროდან, რაც არის დავალებაში მოცემული. შესაძლებელია ბოლოს უფრო თქვენი აზრი, ან თქვენ როგორ ფიქრობთ, ან დააფიქსირეთ თქვენი პოზიცია, რაც უფრო მერე აძლევს შესაძლებლობას აბიტურიენტს, რომ განაზოგადოს ეს პრობლემა და თავის მოსაზრებები ან ამდენად აქტუალურია ის დღევანდელი ჩვენი ქვეყნისთვის, ან ზოგადად, აი ეს უფრო ძელი ინტერპრეტაციის შესაძლებლობებს იძლევა და იქ შეუძლია აბიტურიენტს დააფიქსიროს და იქ მოიყვანოს თავისი აზრი. რაც შეეხება იმ შემთხვევებს, სადაც წყაროს მიხედვით, მოცემული წყაროს მიხედვით განსაზღვროთ დავალება თუ არის ასეთი, აუცილებლად უნდა დაწეროს სწორედ იმ მოცემული კონკრეტული წყაროს ანალიზის მიხედვით პასუხი. ანუ მათ უნდა შეძლონ სხვადასხვა მასალიდან ინფორმაციის მიღება და შემდეგ კონკრეტული დავალების შესრულება, აი ამ მიღებული ინფორმაციიდან. ჩვენი გადაცემა უკვე სრულდება და ერთ-ერთი მთავარი მოთხოვნა, რომელსაც უყენებს სამოქალაქო განათლების ტესტი, რომელსაც ამოწმებს უფრო ზუსტი ვიქნები ალბათ, ეს არის კრიტიკული აზროვნების უნარი. როგორ ხდება აი ამ უნარის შემოწმება? პრინციპში გარკვეულწილად ეს დავალებები, რომლებიც მისავრული არგუმენტირებული მსჯელობა, წყაროს ანალიზი, გნებავთ ეს პროექტი, მათ შორის ერთ-ერთი დავალება არის ილუსტრაციის ანალიზი, ყველა ამოწმებს გარკვეულწილად ამ უნარს. მაგალითად, აი ილუსტრაციის ანალიზი არის ესეთი დავალება, ერთ-ერთი მეექვსე დავალება, თითქმის ყველა დავალებას შევეხეთ და ცოტა მოკლედ ამ დავალებას ვისაუბროთ ყურადღებას. ილუსტრაციის ანალიზის დროს რაღაცა ფოტო ილუსტრაცია არის მიცემული ვიზუალური მასალა და ტექსტის სახით და ამოიცნოს აბიტურიენტმა დაუშვათ თავარი საზრისი რა არის, ილუსტრაციის თავარი სათქმელი რა არის, იმსჯელოს მე ამ კონკრეტულ პრობლემაზე. ასევე დაუშვათ დახურული დავალების სახით, მაგრამ ვაძლევთ ხოლმე რუკას დაუშვათ. მაგრამ არ არის ამ შემთხვევაში ის დამხმარე მასალა, ხო? არ არის დამხმარე მასალა, როგორც დაუშვათ გეოგრაფიაში, რომელიც ტესტთან ერთვის ცალკე, ეს არის ხოლმე თვითონ დავალების პირობა. ერთ-ერთი პირობა მოცემულია დაუშვათ რაღაცა რუკა რომელიღაცა კონკრეტულ საკითხზე და მოსწავლე და კითხვების მიხედვით რუკა წაიკითხოს და მოწდება რამდენად შეუძლია სწორად ამოიღოს ინფორმაცია იმ მოცემული რუკიდან, ძირითადად ეს რაიმე კონკრეტულ პრობლემაზე მსოფლიო ტენდენციებს ასახავს ხოლმე და რამდენად შეუძლია ინტერპრეტაცია სწორად აი ამ მასალის, რასაც ამოიღებს და რამდენად დასკვნების გამოტანა და განზოგადება შეუძლია მერე სწორად. საკმაოდ მრავალფეროვანი არის სამოქალაქო განათლების ტესტია, ჩვენ საუბრობთ მთელი გადაცემა ამ ტესტის სტრუქტურასაც. რთულია თუ არა ამ გამოცდის ჩაბარება, იმიტომ რომ შეიძლება გაჩნდეს აბიტურიენტებში ერთგვარი შიში, იმიტომ რომ საკმაოდ მრავალფეროვან მოთხოვნებსაც უყენებს ეს ტესტი მათ. თვითონ საქმის სპეციფიკიდან გამომდინარე, რა თქმა უნდა, პროგრამაც მრავალფეროვანია და მათ შორის შეფასების ინსტრუმენტიც, თუმცა ვერ ვიტყვი, რომ ეს ართულებს პირიქით აძლევს აბიტურიენტის შესაძლებლობას მაქსიმალურად გამოავლინოს თავისი შესაძლებლობები. რა პრინციპში სტატისტიკა როგორც გვაქვს, ეს მნიშვნელოვანი ინფორმაციაა, დიახ. ხო, პირველ წელს მაგალითად 10% იყო ისეთი, რომელმაც ვერ დაძლია ტესტი და ვერ ვიტყვით ახლა რომ ეს ძალიან მაღალი ან დაბალი შედეგია დაახლოებით, ხო, ესეთი არ არის გამორჩეული სხვა საგნებისგან. პირველ წელს უკაცრავად 16% იყო, რომელმაც ვერ დაძლია, ხოლო შარშან 2016 წელს 10%-მა ვერ გადალახა მინიმალური ზღვარი. ესე რომ ტესტის საშუალო სირთულის არის ხოლმე, როგორც ფსიქომეტრული ანალიზით ფასდება, ხო, ეს სირთულე ტესტის და ფსიქომეტრული ანალიზის შედეგების შედეგად დაახლოებით 59-50 ესეთი სირთულის არის ხოლმე
ტესტი, რაც საშუალო სირთულეთ ითვლება და ვფიქრობ თუ აბიტურიენტი ყურადღების მიუდგება სწავლის პროცესს რთული და დასაძლევი ტესტი არ უნდა იყოს, თუმცა არის ხოლმე კიდე მეორე რაღაცა მითიც, რომ ძალიან ადვილია ამ საგნის ჩაბარება, რასაც ვერ დავეთანხმები, იმიტომ რომ თვითონ საგნის აი საკითხები, რომელიც საგამოცდო პროგრამაშია გათვალისწინებული, თითქოს ძალიან ნაცნობი და გასაგებია და უშუალოდ ჩვენ ყველანი ვართ მოქალაქეები, ყველანი ვცხოვრობთ სახელმწიფოში, მაგრამ ის იმას არ ნიშნავს, რომ თუნდაც განმარტების დონეზე აი შეგვიძლია განმარტოთ რა არის მოქალაქეობა, მაგალითად, ან თუნდაც სახელმწიფო, ამიტომ შესაძლოა ეს ნაცნობია, მაგრამ ისევე როგორც ალბათ სხვა საგნებში წესია, შეიძლება ყოველდღიური შეხება გვაქვს წყალთან, მაგრამ ეს არ ნიშნავს, რომ ის ქიმიური ფორმულა ვიცით დაუშვათ, ხო? ამიტომ თითქოს ერთი შეხედვით და თვალის გადავლებით პროგრამული საკითხები არის ხოლმე ნაცნობი, გასაგები, იოლად აღსაქმელი, შესაბამისად თვითონ ტესტზე მუშაობას, როცა იწყებს ბავშვი, ტოვებს ხოლმე ეს შთაბეჭდილებას, რომ ეს როგორი ყველაფერი რაღაც ახლობელია, ნაცნობია, იმიტომ რომ არის სიტუაციები მოყვანილი, რომელსაც ყოველდღიურ ცხოვრებაში შეიძლება ისინი სკოლაში, დებავთ თემში გადაეყარონ, ტრანსპორტში, ყოველდღიური სიტუაციებია, იქ აღწერილი. თუმცა ცხადია, ძალიან ყურადღებით მომზადებას ითხოვს, რა თქმა უნდა, ეს საგანი. ძალიან დიდი მადლობა საინტერესო და ამომწურავი ინფორმაციის მოწოდებისათვის. შევახსენებ ჩვენს მსმენელებს, რომ ჩვენი გადაცემის სტუმარი იყო სამოქალაქო განათლების ჯგუფის ხელმძღვანელი ირმა ხომერიკი. მე გემშვიდობებით მომავალ სამშაბათამდე თქვენ უსმენდით გადაცემას გამოცდებიდან გამოცდებამდე. რეფორმები და საერთაშორისო საგანმანათლებლო კვლევები. სანდო, ობიექტური და აქტუალური ინფორმაცია. დრო გამოცდებიდან გამოცდებამდე ჩვენთან ერთად გადის. გადაცემა გამოცდებიდან გამოცდებამდე. თეიკო ანჯაფარიძესთან ერთად. საინფორმაციო მხარდამჭერი შეფასებისა და გამოცდების ეროვნული ცენტრი.